რა ღირს? პირადში მოგწერთ. თქვენი აზრით უნდა დააწეროთ ფასები სოცქსელებში პროდუქტებსა თუ მომსახურებაზე? თუ არა? ყურადღება. ახლა მოგიყვებით რეალურ მიზეზებს, თუ რატომ არ ვაწერთ ფასებს პროდუქტებს. დიახ, მეც მაქვს ონლაინ მაღაზია და არც მე არ ვაწერ ფასებს. შეიძლება მომხმარებლისთვის არაკომფორტულია და მესმის, მაგრამ დამიჯერეთ, არც მე და არც ნებისმიერ სხვას არ გვეხალისება ასობით ერთი და იგივე მესიჯის მიწერა პირადში. მცირე ბიზნესი რომ ხარ და $1000 არ გაქვს გამოყოფილი მარკეტინგულ ბიუჯეტად და მცირე თანხებით ცდილობ მაქსიმალური engagement rate იგივე ჩართულობის დონე გქონდეს, თქვენი აზრით, რის ფონზე იზრდება engagement-ი? ადამიანების მაქსიმალური ჩართულობის ფონზე, ხო? ანუ მაქსიმალურად ბევრი კომენტარის და ლაიქების ფონზე. მე თუ ფას დავაწერ, კომენტარებში ხო აღარავინ აღარ იკითხავს, ის ცალკე თემა არის, რომ მაინც კითხულობენ ხოლმე. ანუ ჩართულობის დონე აღარ მექნება, აღარ გავარდება ეს ჩემი rilsi და გაყიდვებიც აღარ მექნება. ის მიზეზი, რომ ვითომ არ უნდათ კონკურენტმა ფასი გაიგოს სისულელეა, fake account-იდან მივწერა პრობლემაა და ისე გავიგებ ფას, ხო? ერთ უცინცხალ მაგალითს მოგიყვანთ. ჩინეთიდან გადაღებული კადრების ვიდეო დავდე TikTok-ზე, არ დავაწერებ ფასი და ასობით ადამიანმა იკითხა კომენტარებში. შედეგად გავარდა ვიდეო და ამან მომიყვანა რეალური მყიდველები. და რომ იცოდეთ, კომენტარებში ფასებს ვინც კითხულობს, იქიდან 95 თუ არა 100-ც კი არ ყიდულობს არაფერს. ყიდულობენ მხოლოდ ისინი, ვინც პირადში მწერს ან მირეკავს. ვიღაცებს ეწერათ, სადაც ფასი არ აწერია, პრინციპულად არ ვყიდულობ არაფერს. რომც ეწეროს, მაინც არ იყიდით. მე თუ რამის ყიდვა მინდა, პირადში ვწერ. დააგვიანეს პასუხი? ვურეკავ. არ მიპასუხეს? სახში მივაკითხავ. ეს ხუმრობით. თქვენ რა სიტყვით? გაღიზიანებთ, როცა ფასი არ აწერია?